ბევრი უფროსი ზრდასრული ადამიანი ჩემთან საუბარში აღმოაჩენს ხოლმე, რომ არაფრისთვის ბრძოლა საჭირო არ არის. არ არის საჭირო ებრძოლოთ დემოტივაციას, ფრუსტრაციას, შიშებს, არ არის საჭირო ებრძოლოთ. არ არის საჭირო ებრძოლოთ რაიმე დაავადებას თუ გაქვთ. არ არის საჭირო ებრძოლოთ სირთულეებს განსაკუთრებით. არ არის საჭირო ებრძოლოთ უფულობას, ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის. მაგრამ საჭირო, აუცილებელი და სასარგებლოა პიროვნული ზრდა ყველა ამ მიმართულებით, შიშების მიმართულებით, დემოტივაციის მიმართულებით, ფრუსტრაციის მიმართულებით, პიროვნული ზრდა საკუთარი დაავადების, საკუთარი ავადმყოფობის მიღების მიმართულებით. აუცილებლად მნიშვნელოვანია ადამიანი გაეხსნას ყოველიმე ამას თავის ამოცანებს თავის ცხოვრებაში და არ ებრძოლოს. ანუ ბრძოლა სირთულეებთან არ არის საჭირო, საჭიროა პიროვნული ზრდა. ბრძოლა შიშებთან არ არის საჭირო, საჭიროა პიროვნული ზრდა. ბრძოლა ავადმყოფობასთან საჭირო არ არის და სასარგებლო არ არის, სასარგებლოა პიროვნული ზრდა. ბრძოლა უენერგიობასთან არ არის საჭირო, საჭიროა პიროვნული ზრდა. პიროვნული ზრდა არის პასუხი ყველა იმ გამოწვევაზე, რაზეც თქვენ ფიქრობთ, რომ საჭიროა ბრძოლა. არ არის ბრძოლა საჭირო. საჭიროა გააზრება, პიროვნული ზრდა, მიღება, გამთლიანება, გავსება და აქედან მოქმედება. ძალიან გთხოვთ, დაანებეთ ბრძოლას თავი, მოდით ჩემთან პირად შეხვედრაზე, მით უმეტეს პირველი შეხვედრა არის სრულიად უსასყიდლო და უფასო თქვენთვის და შევხედოთ თქვენს ცხოვრებას, როგორ შეგვიძლია ის უბრძოლველად გავხადოთ კარგი. ეს მართლა შესაძლებელია, არ გჭირდებათ ბრძოლა არაფრისთვის, არამედ მოინდომეთ პიროვნული ზრდა. მანდ არის ყველა ამოხსნა და ყველა პასუხი თქვენს გამოწვევებზე. მადლობა რომ ისმენთ და აზიარებთ ჩემს ვიდეოებს. დიდი მადლობა.